Salam, მშვიდობისა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე გახლავართ გიორგი ტაბიძე, ავტორი გადაცემისა სპორტის ვარსკვლავები, რომელიც კვირაში ერთხელ გავა GMG ფეხბურთის არხზე. Ჩვენი მიზანი იმ ლეგენდარული სპორტსმენების გახსენება სახელი რომ გაუთქვეს ჩვენს ქვეყანას. Პირველი გადაცემა საქართველოს ნაკრების კაპიტანს ფეხბურთში გიორგი ნემსაძეს ეძღვნება. Gheorghe Nemtsadze, დაიბადა ქალაქ თბილისში, 1972 წლის 10 მაისს. ფეხბურთის თამაში დაიწყო 1978 წელს, 35-ე საშუალო სკოლასთან არსებულ საფეხბურთო სკოლა ფეიქარში. Პირველი მწვრთნელები: ვანო შუდრა, ჟანი ლეჟავა. 1988 წელს თამაშობდა თბილისის დინამოს დუბლებში. 1989 წელს დავით ყიფიანის მწვრთნელობისას თბილისის დინამოს ძირითად გუნდში. 1990 წელი თბილისის იბერია, 1992 წელი ლანჩხუთის გურია, 1993 წელი თბილისის შევარდენი, 1994-95 წლებში თბილისის დინამოში დაბრუნდა. 1996 წელი გერმანიის მეორე ბუნდესლიგა, ჰომბურგი. 1997 წელი თურქეთის ტრაბზონსპორი. 1998-99 წლებში შვეიცარიის გრასოპერი, გახდა ჩემპიონი. 1999-2000 წლებში რეჯანა, 2000-2003 წლებში შოტლანდიის დანდი, საქართველოს საფეხბურთო ნაკრების კაპიტანი. 2005 წელს კარიერა დაასრულა თბილისის დინამოში. Არის ორი მოწვევის თბილისის საკრებულოს წევრი. ამჟამად თბილისის დინამოს სპორტული დირექტორი. ყავს მეუღლე და სამი შვილი. Ამიტომ ჩემი სიყვარული ფეხბურთის მიმართ დაიწყო იქიდან, რომ ძალიან დიდი როლი ითამაშა მამაჩემმა, რადგან ადრეულ ასაკში დაანება თავი ფეხბურთს ტრავმების გამო. Da, ფაქტურად მთელი რეალიზაცია მოახდინა ჩემში. Მე მინდა კიდე ხაზი გაუსვა იმას, რომ დავიბადე თბილისში და ნაზარადევის რაიონში. Ამ უბანმაც, რა თქმა უნდა, დიდი გავლენა იქონია, რომ მე ჩამოყალიბებულიყავი ფეხბურთელად და თამაშობდით ქუჩა-ქუჩაზე, უბანი-უბანზე და აი ამ რაღაცა თასებს ვქმნიდით ხელოვნურად ბავშვობის ასაკში და ამ თასზე მე მიდიოდა აგროვებით რაღაც ხურდაფულებს და ორივე უბანი ქუჩა. Cuci mei ore cuci bice bine și el va trăi băușe bine. Deci eu nu mă gândeam, am aici în aragaz să cam o zi să te trăi două tit. Aragaz tăz de imaz de mijloc de mere turnire de la ramote în cuci ai trăit. Vezi că lor de tot ce vezi are patara pe gust de pe buti si parus. Mere e cu cei de gasac și cu am o iza de da. Da, acolo e vitati tormeți, să zic și eu, am ragaz să rugam o icoetă ce am și patara conture bine. Imisar o șeizi, voda o cecem ca pe urtel dant care iho. Mama ce mi-s factor ma, ok, e cu monchi da heli zalian, da, ok, de tavi si. Garda imisar o dau diodi, scoada spa, scoade și sa pe urtel scoade și. Mama ce mi-s conda, individualul imit goma, ce mi-s primatru. Esnici, ar da necarga, da, isi ar da plangul iho, da, zalian, se timp ca ați control za vihavi. Vagi și mi-s primit, da, tuiton, vagi și șemdec, ide, im scoare baze, romeni, scoade și leuda cu ceași. Capantul cu ce mi-a curat de bata, prin acme mi-a curat de bata, mi-a curat pe urze. Nu mi-a dat lăsă în ultimul moment, eu ți-am vihavi ce am vedit tu prostul ăsta, germanii, danic, pirelii, adgili, au vedet, zanea seriozului turnir, eu da, seriozului bun de bici, eu este turnir, dacă am plecat eu lui. Aeroport și mama da mputa, da, mama asta nu-i da, și-o ta ce ai ieșuili, Adreul a sacșit să-i dau tamașul pe urt, pentru că este tamașul din dar negobroben, negobroben, dar negobroben trebuie să-ți. Da, ragața, nu, ragața e sau ubra, mi-a rămas ca niște augeci, da, mă merit de haic, mi-a spus, și-o da ce ai ieșit, da, indrus, o ține, bai, o ce-mi tis, cum și incunci, mă hoda, din amut pe lăși, da, mă tim, sunt la birou, te-ai tihem zonele, da, mă merit, da, augeci, mă canaște, da, da, mama, mă canaște, mereu, zași, mi-a unibaru, hvalidano, dușe, mă adgălă, bași, halo, da,
მიწვეული და აი ახლა რომ ვიზახი აი ახლა ჟურნალისტი მივლის ისეთი სასიხარულო ფაქტი იყო ჩემთვის და არ ვიცი ხო ის ღამეები ხო არ მეძინა და მე მეუბნება რომ აქამდეო რაც გაგზარდეო აი აქამდე მოგიყვანეო და ახლა შენიციო და რაღაცა გზა დამილოცა რა ისეთი ის ფაქტიურად ну მე დუბლ შემადგენლობაში მომიწია თამაში ერთი წელიწად ნახევარი ზუსტად და იყო იმ დროს დინამოს თავშელი გერმან ზონინი მე ვფიქრობ რომ აღარ მახსოვს ზუსტად წელიწადში თუ რაღაც თვეებში დატოვა გუნდი და მოვიდა ჩვენი რა ვიცი ესეთი ოცნების ადამიანი როგორც დათო ყიფიანი იყო და ვფიქრობ რომ ამ კაცმა ძალიან დიდი როლი ითამაშა აი იმ შემდეგ ეტაპის განვითარებაში რაც უკვე დაოსტატება ქვია და ფაქტიურად მეორე სეზონი მეორე სეზონი ანუ საფეხბურთო ჩემპიონატი იყო კიდე 90 წლამდე 99-ში ბოლოში თამაში მენდო რომ უკვე პირველ გუნდში დავეყენებინე და ბოლო თამაში ბოლოში თამაში მომიწია აი პირველ გუნდში თამაშის ერთი გოლი მქონდა ხვდა წილად ბედნიერება რომ ერთი გოლი გამეტანა და რა ვიცი ძალიან ისეთი კარგად და თბილად და თბილად მახსენდება ეს ყველაფერი პირველი მოგონება გიორგი ნემსაძესთან დაკავშირებით ჩემთვის არის შორეული უკვე შორეული 90-იანი წლების დასაწყისი ესა 92-93 წლების სეზონი როდესაც პირველად მომიწია მე გიორგის თამაშის ხილვა ეს ის პერიოდია როდესაც გიორგი ნემსაძე თამაშობდა თბილისის შევარდენში თუ გახსოვთ ალბათ ძალიან საინტერესო ესეთი სიმპათიური გუნდი იყო მაგრამ ამ საინტერესო კოლექტივშიც და ძალიან ძლიერ გუნჩი იმ პერიოდში გიორგი ნემსაძე იყო გამორჩეული და აი შტაბეჭდილებები ყოველთვის დაუვიწყარია ჩემთვის ფეხბურთელი რომელიც ამ გამორჩეულ გუნჩიც იყო გამორჩეული და პირველი გაფიქრება აი პირველი თამაშის მერე ჩემთვის ის იყო რომ კი შევარდნეს ჩვენ ძალიან დიდ პატივს შევდით მაგრამ უკვე მაშინ ფიქრობდით არწმუნებულიც ვიყავი რომ ძალიან მალე გიორგი ითამაშებდა იქ სადაც უნდა ეთამაშა. ახლა სად უნდა ეთამაშა? ნებისმიერი ქართველისთვის ალბათ მთავარი გუნდი არის თბილისის დინამო და მართლაც უკვე მომდევნო სეზონში გიორგი თბილისის დინამოს უფლებიანი წევრი გახდა. ის რომ უპირატესობა უკვე გვაქვს ფეხბურთელთა რაოდენობა ყოველობაში ეს აშკარა, ეს უკვე ფაქტია, ახლა კი ყველაზე მთავარი 15-მეტრიანი დაცვა. არის 1-0. ახლა ორივე კომენტატორმა ერთმა შევძახეთ არის, მე მგონი ეს ახლა გვეპატიება. ჩემი დებიუტი უნდა გავიხსენო. დავით დავიდოვიჩი იყო მთავარი მწვრთნელი ყიფიანი და მითხრა უკვე მამზადება რამოდენიმე თამაში დაადრე მამზადებდა რომ მოგიწევს თამაში, მოგიწევს თამაში და ამისთვის ზათიყავი. და მოხდა ისე რომ დონეცკის შახტიერთან ხონდა გასვლითი მატჩი. წამიყვანა პირველ გუნდთან ერთად და ფიქრობდი რომ ალბათ არ მომიწევდა, იმიტომ რომ ვერ წარმომედგინა რომ რაღაცა, თუმცა ვემზადებოდი, მაგრამ რაღაც შინაგად გძნობდი რომ შეიძლებოდა არ მეთამაშა. და არც ჰქონდა იმაზე პრეტენზია, იმიტომ რომ როცა მოდიხარ დულში მაგრამ და ჯერ გაჩვენ იმ გუნდში იმ სიტუაციას და მე ნენელა ეტაპობრივად უკვე ნენელა შეიძლება შეგიყვანოს 5 წუთი მე თქვა გაზარდოს ის დრო 10 წუთი მეტი ტაიმი და ასე შემდეგ და მეორე ტაიმში თუ დაიწყებოდა დამიწახა კარებს უკან ვიდექი და ნემსაძე შემოთრია და არ მესმოდა. იმიტომ რომ ვერ წარმოვიდგენდი რომ ნემსაძეს ანუ მე ახლა შემიყვანდა. ხო და ნუ რომ მოვედი აი ხო გეონი თასმები ბუცვის კი ძლივს შევიკარი ისევ კანკალებდი და ნერვიულობდი. ხო და ეს იყო ჩემი პირველი თამაში. ის თამაში დავმარცხდით 2-0 თუ 2-1 არ მახსოვს ზუსტად, ნუ დავმარცხდი მახსოვს ზუსტად. დავმარცხდი და მეორე თამაში გვიწევდა თბილისში ერემის არარათთან. გამოაცხადა 11 კაცი და ვარ შემადგენლობაში. ну არ ვიცი ხა რა გითხრათ რა იყო ჩემთვის ეს რომ 11 კაცი უნდა გამოვიდე და არა კარებს უკან მიდგე და პირველ ტაიმში მოხდა ისე რომ მომივიდა რა მახსოვს მე კარგად მე მგონი გრიშა მომცა პასი წავამ და რატომღაც არ ვიცი ესე გავატარე მარცხენა მხრიდან და ცოტა როგორც მახსოვს და დამწეს გავსი და მარცხენა ფეხით დავარტყი და როგორც იყვენ შორეულ კუთხეში გავიდა ბურთი ვერ დავიჯერე. ეხა მე მეუბნებია რომ ესე იგი არ ვიცი რაღაცებს მეგობრები იძახი, ანუ ვაიმე ეს რა მომივიდა თუ რაღაცა ისტორიები აქვს ამ ყველაფერს და მე უბრალოდ რომ გავიტანე მეორე თამაში იყო ფაქტობრივად ჩემი და პირველი თბილისში თამაში.
Da, eu sugeri tân pilul tămâșe, pilul. Și eu scot chemtii zâlui. Ți-ai găsit schiulul zâlui. Tân dau bine, tân am echnăvit zâlui. Tân iset pe gurtele tân tatuie de kilo. Mie am as chemtii zâlui. Mie suplau. Ți-a gal gal cu celul care vedea. Es muște bine echnă. Hai, și da, se șemte. Da, gal ce știi adică. Zic, da, mă omor din vicii vigra. La gata, verga mă cata. Am să nu mă să emoții asta. Arui ce mi-a utrat. Vicii o magram i-a rimar. Verga, verga, zic, ok, dau bine. Am pe mașină. Nu știu, unde nu e ok, de la gata, zic, tamașe bine. Rome mi-a spus că am așteptat să stau la lebă, pilul vei scuti dan, dar tot e pian, dar mi-a spus că mohta e srot, cum o să dai atitele, cum și mohta zade pe zori, ca le se zice asuli, rogot tradițiulat, aherheb, da gundi, da midio, da ovetis, le se zice și am zamtis perioci, radgan gazap, cu lizap, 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 მოძრაობაცი ყვა ტეხილი რო საქართველოს ჩემპიონატი უნდა დაეწყოთ რა და უნდა დაეწყოთ ფეხბურთი და მე ვფიქრობ რომ ну ცოტა ადრე დავიწყეთ მაგრამ მაინც მიმაჩნია რომ 1-2 წელი მაინც უნდა გვეთამაშა სადგურში ჩემპიონატზე ცოტა ნაადრევად მოგვიწია იმიტომ რომ მომზადებლები ვიყავით ამისთვის და მაგრამ ხალხს უსმო იმას რომ ძალიან ბევრი ფეხბურთელი რომელიც სადგურში დონეზე თამაშობდა სადგურში ჩემპიონატის დონეზე Ai spirul lui Orițel, i-o zalian, i-o campionatii romeni, da, hlăbieti roati, gundi uțu, da, concurenția, spirul obișnuit, ce da, am concurenția asta, zalian s-a interesat ce a ieșit, prima urmă, sama, da, hlăbit sezonul.